Pentruis qualsevis saqvareli rubrikis dro datga Georgi Kalandia gvirteba pirdapir etershi Zugdididan Niko Dadianis sasakhlidan. Georgi mogesalmebit da rogorc vitsit Niko Dadianis sasakhleshi mibdinareobs reabilitatsiis protsesi amastanave unda momzaddes ekspozitsia shegizlia gvitkhra ra khteba akhla sasakhleshi da dagvatvalierebino misi darbazebi. Mogesalmebit, divan mshvidobisa, absoluturat martali khat, Niko Dadianis sasakhleshi. Martvat mimdinareobs reabilitatsiis protsesi da is jer kidev gzeldeba, kidev randomime etapia darchenili da damasrulebeli etapis dasrulebis shemdeg, anu rodesats ekspozitsia dasruldeba, chven shegvezleba am sasakhlis sruli khiblit nakhva, me akhla operators tkhovrod daizras da miqvan zan saintereso adgivas, gachvenebt rom sasakhleshi martva sauketes Chata de reabilitatsiis protsesi, ეს არის ბიბლიოთეკა მოჩანს თქვენს წინაშე, აქვე ვესაუბრები ქალბატონ დავი გულხადარაშვილს, რომელიც არის ამ საბიბლიოთეკო ფონდის ხელმძღვანელი. Როგორ მდგომარეობაშია ბიბლიოთეკა, იმიტომ რომ გავრცელდა ინფორმაცია, რომ თითქოს სასახლეში არის რაღაც საგანგაშო მდგომარეობა, რომ კოლექციები და საჩვენება გრევის წინაშე. Აი, როგორ პირობებში გაქვთ შენახული? Შესანიშნავი პირობები არის საბიბლიოთეკო ფონდისათვის. Დღეს ნამდვილად დიდი მადლობა ფონდ ქართულს ჩატარებული უზარმაზარი სამუშაოსათვის. Მადლობის მეტი არაფერი არ მოგწონს. ხათაშორის ექსკლუზიურად გაიხსნა ეს სივრცე ჩვენთვის. Რამდენი წიგნია ახლა აქ დაცული და მოიცავს თუ არა ის დადიანების ბიბლიოთეკასაც? დადიანების ფონდი, ბიბლიოთეკის ფონდის ნაწილი არის გადმოტანილი, ნაწილი ჯერ ისევ დროებით საცავებში არის ეკატერინეს სასახლეში. ახლა მომავალში ვაპირებთ აი ამ დარბაზში განთავსებას უნიკალური გამოცემების. მე როგორც ვკითხეთ ექსკლუზიურად ჩვენთვის ფონდები გაიხსნა ჩვენ ახლა დავიძებით ფოტოფონდისაკენ. Მე მანამდე თხო სარეჟისოროს რომ გვაჩვენოს თუ როგორ გამოიყურებოდა ეს ფონდი რეაბილიტაციამდე. Მე მანამდე მიუახლოვდები საბიბლიოთეკო ფონდის შემდეგ ფოტოფონდს და ჩვენ ნახავთ თუ როგორი სიტუაცია იქ. Ჩვენ ახლა უკვე ვიმყოფებით აი უნიკალური ფოტოგრაფი ფიების უბრალოდ ფოტონეგატივებისა და ფოტოების უნიკალური კოლექციის საცავში. ხმამაღლაც კი ავლაპარაკობ იმდენად საინტერესო და საუკუნოვანი კოლექცია და ჩვენთვის ექსკლუზიური გამონაკლისი დაუშვეს, რომ კამერა შემოვიდა და ოპერატორს თხო, რომ აჩვენოს აი ეს დადიანების უნიკალური ალბომები, როგორ არის ყველაფერი აქ შენახული და აქვე არის მუზეუმის ფონდების მთავარი მცველი ამ კოლექციის ერთ-ერთი მესვეური ქალბატონი მარინა ქობალია. მარინა, რას გვეტყვი, რა კოლექცია ეს და სად არის დაცული? Მადლობთ. თქვენ იმყოფებით ახლა ახალი და უახლესი ისტორიის ფონდში, სადაც რამოდენიმე კოლექციაა დაცული. ძირითადი და უმთავრესი, როგორც თქვენ აღნიშნეთ, არის დადიანების ფოტოკოლექცია, სადაც საკუთრივ დადიანების ფოტოებია, ასევე მათ გარშემო მყოფ პირთა დიდგვაროვნების, ანუ საქართველოს მასშტაბით, ევროპის მასშტაბით ფოტოკოლექცია. ამასთანავე ინახება აქ დოკუმენტური მასალა, უახლესი ისტორიის ფოტო და ასევე დოკუმენტური მასალა. ძალიან დიდი მადლობა, ძალიან საინტერესო ინფორმაცია და მე ვხედავ, რომ ყველაფერი ეს არის მოვლილი, შენახული, ისე როგორც ეს ამ კოლექციას ეკადრება. კი, როგორც ამ კოლექციას ეკადრება, კი, ვცდილობთ შეძლების დაგვარება და მე მგონი არ გამოგვდის მაინც-მაინც ურიგოთ და წინ კიდევ დიდი მომავალი გველოდება, ბატონო გიორგი, თქვენი სკალობით და მე ვფიქრობ, რომ ეს კოლექცია მართლაც ამ ეტაპზე უკვე შენახულია, ისე როგორც მას ეკუთვნის და დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან ბევრი საინტერესო გამოფენა ელის მუზეუმს მომავალში. Muzeums gașnie საქართველოში ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი ხელნაწერების კოლექცია და თუ შეგიძლია მის შესახებ მოგვიყვეთ და გვაჩვენო ეს უნიკალური ფონდი, გიორგი. ფონდი ერთ-ერთი ყველაზე საინტერესოა. მოდი დავიძრათ, მე მანამდე საერთოდ თქო, რომ გაჩვენო თუ როგორ გამოიყურებოდა ეს ფონდი მანამდე, როგორი კატასტროფული მდგომარეობა იყო სასახლეში. მე მანამდე ვიმოძრავებ და ისევ ვიმეორებ, რომ სარეჟისოროს თხოვ, რომ გაჩვენოთ კადრები, როგორ გამოიყურებოდა ნიკო დადიანის სასახლე რეაბილიტაციამდე. როგორც თავად ხედავთ კადრებში, ეს იყო ძალიან ძიმე მდგომარეობა. სასახლე ფაქტიურად ნგრევის წინაშე იდგა, თუმცა ეს პრობლემა უკვე მოგვარებულია. აი, ჩვენ უკვე უახლოვდებით, კი არა, და შემოვედით ჩვენი დადიანების სასახლის ხელნაწერთა და საარქივო ფონდში. ქალბატონ ნაზი ქორთუა გახლავთ ამ ფონდის ხელმძღვანელი. რასთან გვაქვს საქმე, რა კოლექციაა ეს? ეს არის უნიკალური კოლექცია, რომელიც დადიანებმა დაგვიტოვეს როგორც მემკვიდრეობა,
და ჩვენ ძალიან ვრთხილდებით ამ კოლექციას. მე-16 საუკუნიდან მე-19 საუკუნის ჩათვლით არის დოკუმენტები, ეპისტოლარული ხასიათის მემკვიდრეობა, ხელნაწერი წიგნები, დადიანების საკანცელარიო არქივი, სამხედრო არქივი დადიანებისა, ფრანგული დოკუმენტები. აი ასეთ უნიკალურ საცავში არის განთავსებული ყველაფერი ეს და ისე ვიმეორებ ექსკლუზიურად დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ რომ აქ შემოგვიშვით და ამ ყველაფრის გადაღების საშუალება მოგვეცით. თქვენ ხედავთ რომ ამ ეტაპზე ყველაფერი ეს არის დაცული უმაღლეს ხარისხზე, თუმცა რეაბილიტაციის პროცესი ითვალისწინებს იმას რომ ამ ფონდმა უფრო შესაბამის და საინტერესო და დიდ სივრცეში გადაინაცვლოს და ვფიქრობ რომ მართლაც ეს კოლექცია ღირსეულად იქნება მომავალში წარმოდგენილი. გიორგი, ნიკო დადიანის სასახლე წარმოუდგენელია მისი ულამაზესი სამმეჯლისო დარბაზის გარეშე. ხო და ხო არ შეგიძლია რომ გვაჩვენო ჩვენს მაყურებელს დაგვეთვალიერებინო. დადიანების სასახლეს მართლაც ერთ-ერთი ყველაზე დიდი საქართველოში სამმეჯლისო დარბაზია. ქალბატონ ნაზის დავემშვიდობები, ხოლო თხოვ ჩვენს ოპერატორს რომ დაიძრას და გამოვიაროთ ეს კორიდორი, რომელიც ამასთანავე ძალიან ძიმე მდგომარეობაში იყო და საერთოდ კვლავ თქო რომ გაჩვენო თუ როგორ გამოიყურებოდა ეს რეაბილიტაციამდე, ანუ სანამდე ფონდი ქართულ შემოვიდოდა ამ სივრცეში და ამ სასახლეს გააკეთებდა და შეიძლება ითქვას ფაქტიურად გადაარჩენდა მას ნგრევისაგან. აი ახლა ჩვენ უახლოვდებით ამ მართლაც ძალიან ლამაზ სივრცეს, არ ვიცი ოპერატორი მოახერხებს თუ არა მასშტაბური ამ საოცრად ლამაზი სივრცის სათანადოდ წარმოდგენას. ეს იყო როგორც გითხარით საქართველოში ერთ-ერთი ყველაზე დიდი სამეჯლისო დარბაზი და აქ მეჯლისები ეწყობოდა სავარაუდოდ. თქვენ ხედავთ რომ რეაბილიტაციის პროცესი კვლავ მიმდინარეობს, უკვე ვიტრინები მომზადებულია იმისათვის რომ აქ გამოიფინოს უნიკალური კოლექცია, რომელიც ნიკო დადიანის სასახლეში ინახებოდა თავის დროზე. გარდა ამისა აქ გამოიფინება არა მარტო ვთქვათ ყოფის არქეოლოგიის ან დადიანების ცხოვრების ამსახველი მასალები, არამედ დაგეგმილია რომ აქ გამოიფინოს საერთოდ მხარის ისტორიის ამსახველი კოლექციები, ასე რომ ჩვენ ძალიან გვიხარია და ზუგდიდის მუზეუმის თანამშრომლებიც, დადიანების სასახლეების თანამშრომლებიც არიან ძალიან მოხარული და ბედნიერები იმით, რომ ეს სასახლე საბოლოო ჯამში ეტაპობრივად, მაგრამ იბრუნებს თავის ნამდვილ ისტორიულ იერსახეს. დიდი მადლობა გიორგი, მეგზურობა რომ გაგვიწია დადიანის სასახლეში, მადლობა ჩართვისთვის.